ონკოლოგიური დაავადებების სტატისტიკური მონაცემებით საქართველოში ყოველწლიურად 12,000-ზე მეტი ახალი შემთხვევაა. ეს საკმაოდ მაღალი ციფრია. მათ რიცხვში მოხვდა 39 წლის ლიკა ქინკლაძე. ლიკას მწვავე ლეიკემია აქვს, რომელიც სასწრაფოდ საჭიროებს ძვლის ტვინის გადანერგვას. ოპერაცია ჯდება 220,000 ევრო. რასაც ჩვენი დახმარების გარეშე ოჯახი ვერ შეაძლევს. ერთი ადამიანის გადარჩენა ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია ლეიკემიის დასამარცხებლად. თვითოეულ ჩვენთაგან შეგვიძლია ამ ნაბიჯის გადადგმა. თვითოეულ თქვენთაგან შეუძლია ამ ნაბიჯის გადადგმა. ლიკას სიცოცხლე ჩვენს ხელშია. ლიკას სიცოცხლე ჩვენს ხელშია. დავეხმაროთ ლიკას, რომ დაამარცხოს ლეიკემია. დავეხმაროთ მას, რომ დაამარცხოს ლეიკემია. თუ შეგიძლიათ ვინმეს დაეხმაროთ ლიკა ქინკლაძეს. ქველმოქმედება ყველაზე დიდი უნარია ჩემის აზრით, რაც ადამიანს გააჩნია. თითოეულ ადამიანს შეუძლია გადადგას ეს ნაბიჯი. ძალიან გთხოვთ, უმორჩილესად, ვისაც შეგიძლიათ, დავეხმაროთ ლიკას. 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 დავეხმაროთ ლიკას.